1918 წლის ფემინისტურ დეკლარაციაში წერია, რომ მთელი კაცობრიობის ისტორია გადახედილი უნდა იყოს როგორც ქალთა ჩაგვრის ისტორია. ყველა კონსტრუირებული ისტორიას უნდა ჰქონდეს საკუთარი ოქროს ხანა. ამ შემთხვევაში ოქროს ხანის როლს ასრულებს მითი მატრიარქატის შესახებ. ისტორიოგრაფიაში დამკვიდრებულია აზრი, რომ არსებობდა პერიოდი, რომელიც იყო მატრიარქალური და მის დანგრევის შემდეგ იწყება პატრიარქალური ცხოვრების წესი. ეს მოსაზრება ხდება ჩვენ ისტორიის სახელმძღვანელოებში. Და ეს მოსაზრება ძალიან ყარათ არის გამდგარი საზოგადოების ცნობიერებაში. ეს მოსაზრება პირველად გააჟღერა შვეიცარიელმა იურისტმა იოჰან ბახოფენმა 1871 წელს გამოცემულ ნაშრომში „დედათა უფლებები“. მისი აზრით, კაცობრიობის საწყის ეტაპზე ქალი დედა გამოდიოდა კანონმდებლად და ბრძანებლად. ამ ეპოქაში ხდება მატრიარქალური რელიგია, დიდი დედის კულტიც. მოგვიანებით კი, როდესაც ინდოევროპელები მოდიან, ისინი ანადგურებენ მატრიარქალურ კულტურას და იწყება პატრიარქალური კულტურის ეპოქა. ეს მოსაზრება აქტიურად დამკვიდრდა სოციალურ მეცნიერებებში და ისტორიოგრაფიაში. თუმცა მოგვიანებით ეთნოგრაფების, არქეოლოგების და ისტორიკოსების კვლევებმა აჩვენეს, რომ პიროყოფილ საზოგადოებაში, სადაც ქალი იქნებოდა ტრადიციული უფროსი ოჯახების, თემების და მითუმეტეს ტომების, არ ფიქსირდება. რელიგია ცოდნება დაანტკესეს, რომ როდესაც საუბარია დედის კულტის დაყვანისებაზე, აქ არ არის საუბარი ქალების რელიგიაზე, რომელიც დედას ეთაყვანებიან, არამედ აქ არის საუბარი კაცების მიერ დედის დაყვანისებაზე. მატრიარქალის მითი მრავალი ცხოვრების ცხოვრობს. ის ხვდება ისტორიოგრაფიაში, ის ხვდება სოციოლოგიაში, ფილოსოფიაში, მასკულტურაში და უკვე პრაქტიკულ პოლიტიკაში. პოლიტიკაში ქალისა და მამაკაცის დაპირისპირება აღიქმება დაპირისპირება ორ ღირებულებათა სისტემას შორის. ამერიკაში ბოლო საპრეზიდენტო არჩევნების დროს ჰილარი კლინტონი გვევლინებოდა როგორც ეკოლოგ-ფემინისტური ახალი ამერიკის ღირებულებების მატარებელი, ხოლო ტრამპი კი პატრიარქალური რეპრესიული, არაპოლიტკორექტური ძველი ამერიკის ღირებულებების მატარებელი. ხშირად ტრამპს მისი პატრიარქალურობის გამო უწოდებენ ფაშისტს. საქმე იმაშია, რომ ეს მოსაზრება ფეხს იკიდებს მეორე მსოფლიო ომის შემდეგ, როდესაც ფრანკფურტის სკოლის წარმომადგენლებმა დაიწყეს ფაშისტური ბოროტების საფუძვლების ძიება. ჰორკჰაიმერი და ადორნო ერთობლივ წიგნში „განმათლებლობის დიალექტიკა“ დაიწყეს კაცობრიობის ისტორიის განხილვა, რათა გამოევლინათ ბოროტების სათავე, რომელმაც კაცობრიობა მიიყვანა ფაშიზმამდე. ეს ბოროტება მათ ნახეს არა ექსკლუზიურად ნაციონალიზმში, არა განმათლებლობაში და მოდერნის ეპოქაში, არა ექსკლუზიურად ქრისტიანობის ისტორიაში, არამედ პატრიარქალურ საზოგადოებების ისტორიაში. ამ ისტორიამ მოახდინა ადამიანის ბუნების რეპრესია. ადამიანმა დაიწყო ბუნების დადგმა მის შიგნით. ამას ინდივიდუაციის აქტს უწოდებენ. ამის შემდეგ ადამიანი იწყებს მის ირგვლივ ბუნების დადგმას, ექსპლუატაციას. და ამის შემდეგ ადამიანი იწყებს მკაცრი იერარქიული პატრიარქალური რეპრესიული სისტემის შექმნას. ამის კომპენსატორად კი მოხვდა მითი მატრიარქატის შესახებ, რომელიც თითქოს ადრე იყო და რომელიც თითქოს წარმოადგენს ალტერნატივას. ამიტომ ყველაფერი პატრიარქალური დღეს ფაშიზმს უკავშირდება. ყველა სოციალური თეორია ყალიბდება რაღაც ისტორიულ ცივილიზაციურ გამოცდილებაზე. საქმე იმაშია, რომ ევროპულ ცივილიზაციაში გენდერული საკითხი აბსოლუტურად განსხვავებულად იდგა. ევროპაში პატრიარქატისა და შემდეგ უკვე ფემინიზმის ეპოქაში გენდერული თეორიები დაკავშირებული იყო სქესთა შორის მუდმივ ომის პრინციპს. ეს ისტორიულ-კულტურული გამოცდილებები უბიძგებს ევროპელებს ისეთი იდეოლოგიური სისტემების შექმნან, რომელიც ამ დაპირისპირებას აღრმავებს. ევროპელი კონსერვატორი მოაზროვნე ოსვალდ შპენგლერი წერდა, ციტირე: „მუდმივი და ფარული ქალთა პოლიტიკის არსი მდგომარეობს იმაში, რომ მოწყვიტოს მამაკაცის თავის ისტორიას. ხოლო ფემინისტური მოძრაობები ხშირად გამოირჩევა მამაკაცების მიმართ სიძულვილით. მაგალითად, რადიკალმა ამერიკელმა ფემინისტმა ვალერი სოლანასმა 1967 წელს დაწერა მანიფესტი, სადაც კაცების ბიოლოგიურ განადგურებაზე საუბრობს. ევროპული აზრი, ევროპული ლოგოსი ამ გენდერულ წინააღმდეგობებში არსებობს და ამ წინააღმდეგობების პერსპექტივიდან უყურებს ამ ურთიერთობებს. საქმე იმაშია, რომ სხვა ცივილიზაციები აბსოლუტურად განსხვავებულად აღიქვამენ ამ საკითხს. უამრავ სხვა ცივილიზაციებში გენდერული საკითხები აბსოლუტურად განსხვავებულად დგას. იქ საერთოდ წარმოუდგენელია დაპირისპირების კონტექსში აღიქვას გენდერული ურთიერთობები. ამ მხრივ ჩვენი კულტურა იმ ცივილიზაციის ნაწილია, რომელიც გენდერულ ურთიერთობებს არ აღიქვას დაპირისპირების კონტექსში. საქართველოს ისტორია გვიჩვენებს, რომ სოციალურად ქალების როლი ყოველთვის მნიშვნელოვანი იყო და ქალები ხშირად ახდენდნენ გავლენას ქართულ საზოგადოებაზე, ქართულ კულტურაზე. ქართული გონი ქალსა და კაცს განიხილავს ერთმანეთის შემავსებლად და არა ორ დაპირისპირებულ გენდერად. ეს ჩანს ქართულ ფოლკლორში, რომელიც იმით განსხვავდება ჩვეულ კავკასიურისგან, რომ სრულფასოვანადაა ქალი წარმოშენილი. ქართული გონი არ ცდილობს დაუპირისპიროს ერთმანეთს ქალი და მამაკაცი. ამიტომ არანაირი წინააღმდეგობა არ შეხვედრია 1919 წელს ქალების არჩევნებში ხმის მიცემის და მონაწილეობის უფლებას. გასხვავებით საფრანგეთისგან, როდესაც ქალებმა არჩევნებში ხმის მიცემის უფლება მხოლოდ 1954 წელს მიიღეს. ერთი სიტყვით, საქართველოში ორი გავლენაა: ერთი აღმოსავლური პატრიარქალური, რომელიც ისლამური ცივილიზაციიდან შემოდის და მეგაპატრიარქალური პრინციპები შემოაქვს, მეორე მხრივ დასავლური ფემინიზმის შემოსვლა იწვევს საქართველოში ჩვენთვის არაბუნებრივ გენდერულ ომებს.
ჩვენ უნდა განთავისუფლდეთ აღმოსავლური მეგაპატრიარქალური ღირებულებებისგან და უარი უნდა უთხრათ დასავლურ ფემინიზმს. ჩვენ უნდა დაუბრუნდეთ ჩვენ ისტორიას და ჩვენ თავს, სადაც გენდერული ომების კონცეფციის ნაცვლად გენდერული ურთიერთჩევსების პრინციპზე აიგება ურთიერთობა.